ახალქალაქში ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ორგანიზებით შეხვედრა გაიმართა სახელმწიფო ენის სწავლებისა და ინტეგრაციის პროგრამის კურსდამთავრებულებთან. ღონისძიების ფარგლებში განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა ახალგაზრდების ჩართულობაზე დემოკრატიულ და საარჩევნო პროცესებში, ასევე დეзинფორმაციის გავრცელებაზე, როგორც თანამედროვე საარჩევნო პროცესის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევაზე და მასთან ბრძოლის ეფექტურ სტრატეგიებზე. ჟვანიას სკოლის მსმენელებს და კურსდამთავრებულებს შეხვდით და გადავეცით სერტიფიკატები. შეხვედრის ფარგლებში ვიმსჯელეთ ისეთ მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხებზე, როგორიც არის ახალგაზრდების როლი და მათი მონაწილეობა საარჩევნო პროცესებში. მსგავსი ტიპის შეხვედრები აუცილებლად გაგრძელდება. ვიმყოფებოდით ძალიან მნიშვნელოვან და სასიამოვნო შეხვედრაზე ახალგაზრდებთან, რომლებმაც გაიარეს სახელმწიფო ენის სწავლების კურსი. ჩვენ მათ ვესაუბრეთ საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებულ საკითხებზე, რაც ეხება მომავალი თვითმმართველობის ადმინისტრირების საკითხებს, ასევე როგორია და რა არის საარჩევნო უფლება. ჩვენ გავაგრძელებთ ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლასთან თანამშრომლობას.